ქართული დასის ლიდერი ჯონდი ბაღათურია ეროვნული ბანკის იმ განკარგულებას აპროტესტებს, რომლის მიხედვითაც შემოწირულობის განხორციელების შემთხვევაში კომერციულ ბანკებში ანგარიშის გახსნა ფასიანია და მისი ღირებულება ლარს შეადგენს. რამდენიმე პენსიონერმა დღეს სწორედ ამ მიზეზის გამო ქართული დასისთვის სიმბოლური ერთი ლარის შეწირვა ვერ მოახერხეს. ბაღათურია ეროვნული ბანკის ამ განკარგულებას უახლოეს დღეებში გაასაჩივრებს. Ეს პენსიონერებს რომლებიც მოვიდნენ იმისთვის რომ ჩემთვის 1 ლარი შემოეწირდა ზოგს 2 და 3 ლარიც ქონდა მოტანილი მათ უთხეს რომ ბანკისთვის უნდა გადაეხადათ 10 ლარი ეს არის უსამართლობა და დამეთანხმებით ალბათ უსინდისობა ასევე მოვედით რომ მიზელური თანხა თითო ლარი ჩაგვერიცხა მაგრამ დაგხვდა საშინელი წინააღმდეგობა ბანკმა მოგთხოვა 10 ლარი